ნახე რომ კოლონა მოდიოდა მთელი დროშებით და ყვირილით, უშვერი სიტყვებით. შეურაცხყოფაც მოგვაყენეს, მიაყენეს ბანერს, სანამ ეს იქნება, ამას გიზამთო, მოგიბრუნდები თუ ძალიან ცოტა დრო დაგრჩათო. ესე მემუქრებოდნენ და ემუქრებოდნენ ამ ოჯახს, გვარს ემუქრებოდნენ ჩვენს. დროშები ჰქონდათ, ხუთიანები მანქანაზე წინ ჰქონდათ მიკრულები და მიშას გაუმარჯოს და ამ ყვირილით შემოვიდნენ ქუჩას. ანუ თქვენ ფიქრობთ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები? ფიქრობთ კი არა, ვამბობ რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები არიან. ეს არის ის რაც დარჩა თავის არსენალში სააკაშვილს და ახალაიებს ქვების როლი. ამიტომ არც არავის ვერც ვერავის ვერ შეაშინებენ, უბრალოდ კიდევ საზარელია რომ ეს რეჟიმი მართლაც დამნაშავე რეჟიმი დამნაშავებად აქცევს კიდე საკუთარ მხარდამჭერებს. იმიტომ რომ ეს კოლონა იყო ზუსტად მათი მხარდამჭერების, მათი ასე ვთქვათ, პარტიის ნიშნებით შემკული. თუ დაველოდებით რამე სახის პროვოკაციას? არ ველოდები, იმიტომ რომ ჯერ ერთი მთელი ზუგდიდი, მთელი სამეგრელო ელოდება სწორედ მრავალ ათიათასიან აქციას, რომელიც იქნება სოლიდარობის მხარდაჭერის აქცია.